დაუმშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურს, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. სამწუხაროდ ისეთი რეზოლუცია იქნა მიღებული და კიდევ უფრო სამწუხაროდ ისეთი კომენტარები მოყვა სახელმწიფო გუნდიდან, რომელიც რეალურად არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ ეფექტიანად დაიცვა ჩვენი კანდიდატურა ევროკავშირის წევრობაზე. Ეს განცხადება სალომე ზურაბიშვილმა საქართველოს პრეზიდენტმა სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა და იგი გამოეხმაურა ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციას და შემდეგ უკვე საქართველოს მთავრობის და უმრავლესობის წარმომადგენლების მიერ გააკეთებულ განცხადებებს ჩვენ შეგვიძლია სალომე ზურაბიშვილის კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ისეთი რეზოლუცია იქნა მიღებული და კიდე უფრო სამწუხაროდ ამ რეზოლუციას მოყვა ისეთი კომენტარები სახელმწიფო გუნდიდან, რომელიც რეალურად არ მაძლევს საშუალებას, რომ მე ეფექტურად დავიცვა ჩვენი კანდიდატურა დღეს. მე მინდოდა ჩასვლა კიდევ საფრანგეთში, პოლონეთში და შესაძლებელია კიდევაც უკრაინაში, რომელთანაც ერთად ვართ ამ საქმეში და რომლის მადლიერი უნდა ვიყოთ, თუ არა არ იქნებოდა ეს დაჩქარებული კანდიდატურის პროცესი. Magram მივიღე კიდევ ერთი უარი ამ მოგზაურობაზე და მე თვითონაც ამ უარის შემდეგ, რადგანაც მითხრეს, რომ თურმე მთავრობამ ყველაფერი უკვე გააკეთა ჩვენი კანდიდატურის მხარდასაჭერად და აღარ იყო საჭირო ზედმეტი აქტიურობა, მე თვითონაც ჩავთვალე, რომ ალბათ არ არის მიზანშეწონილი, ეს არ არის ის საქმე, სადაც მე შემიძლია მარტო გადავარჩინო მთლიანად მთავრობის უმოქმედობა. მე ვთვლი, რომ ვარ პასუხისგებელი კონსტიტუციის წინაშე, რამე თუ კონსტიტუციის 78 მუხლი მავალდებულებს, რომ ყველაფერი გავაკეთო, რაც შესაძლებელი არის იმისთვის, რომ წინ წავწიოთ ეს პროცესი. მე არ მჯერა, რომ რამე სხვა მომავალი არსებობდეს საქართველოსთვის, თუ არა ევროპული მომავალი. Მე არ მიმაჩნია, რომ ვინმეს უნდა გადავყვეთ ამ პროცესის წინ წასვლაში. Არც სააკაშვილს, არც გვარამიას და არც ბიძინა ივანიშვილს. Არავინ არ არის იმის ფასად, რომ ჩვენი ბავშვებიც მომავალი არ დავიცვათ. ამისთვის ვბრუნდები საქართველოში და იქ დავიცავ ამ მომავალს. Ეს იყო საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, რომელიც, როგორც გითხარით, რამდენიმე წუთის წინ გაკეთდა. სალომე ზურაბიშვილმა დაანონსა, რომ იგი საქართველოში ბრუნდება და მას არ მიეცა მანჩური საშუალება, რომ განეხორციელებინა ვიზიტები და ესაუბრა საქართველოს ევროპულ მომავალზე. განაგრძობთ გადაცემას. საქართველოს ინვესტორთა საბჭოში შემოვალმა ბიზნეს ასოციაციებმა ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს ერთობლივი წერილი გაუგზავნეს. წერილი საქართველოს ევროპულ მომავალს და ქვეყნისთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭება შეეხება. წერილში საუბარია საქართველოს ევროპულ მისწრაფებებზე, ბიზნესის მზაობაზე, შეასრულონ და ჰარმონიზებულად იმუშაონ ევროპული საკანონმდებლო სივრცის ჩამოყალიბებაზე. საქართველოს ევროატლანტიკური სწრაფვა ცალსახაა, საქართველოს მოსახლეობა მხარს უჭერს ევროკავშირში ინტეგრაციას და განსაკუთრებით ევროკავშირში გაწევრიანებას. ეს განპირობებულია საერთო ევროპული ღირებულებებით, საერთო ისტორიით და მომავლის საერთო იმედებით, ნათქვამია წერილში. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ვეფხვაძე გვირდება პირდაპირ ეთერში. ბატონ ლევან, საღამომშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. საღამომშვიდობის, მოგესალმებით. Პირველ რიგში, რა იყო ამ წერილის შედგენის მიზეზი, მიზანი, რომელიც გადაეგზავნა ევროსაბჭოს ევროკომისიის პრეზიდენტს? ცხადია, ის ინვესტორთა საბჭო, რომელიც გაიმართა რამოდენიმე დღის წინ, იყო გარკვეულწილად ტრიგერი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძირითადი საუბარი, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ამ შეხვედრის მთავრობის კანცელარიაში პრემიერ-მინისტრთან სწორედ დაეთმო იმას, რომ ყველა ასოციაციამ გამოხატა ერთნაირი მხარდაჭერა, მზაობა ჩართვის ამ სამუშაო პროცესში და იმის დემონსტრირებისთვის აუცილებელია, თქვათ, ერთიანობის დემონსტრირებისთვის აუცილებელი ყველანაირი წინაპირობის შექმნა, რომელიც ძალიან ხშირად აუცილებელია მსგავს სიტუაციაში, იმიტომ რომ ერთიანობის ჩვენება ძალიან სწორი ნიშანია და სწორი გზავნილია, როცა არის დისკუსია, არის დებატები თვითონ ევროპულ ქვეყნებში. შესაბამისად, ამიტომაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს მიმართვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ყველაზე მსხვილმა ასოციაციებმა, თუ არ ვცდები, 7 ასოციაცია აწერს ამ დოკუმენტს ხელს და შესაბამისად ბუნია, რომ გარკვეული რეაგირება, ალბათ წესით უნდა იყოს გარკვეული გავლენა ამ პროცესზე შეიძლება მოახდინოს კიდეც, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად მაგალითია და ჩვენებაა, რომ ამ დროს გვჭირდება მეტი ერთიანობა
და ამ დროს ჭირდება მეტი კონსოლიდაცია აი ამ საერთო ბიზნეს გარშემო. Baton Levan, am șemtcoș, ramolo dinebia, business asociațiepsi, sakartos business asociațiaši, raganțqobebi iqo investorta sapchoze, rodetsat saubro, saubarshi eheboda am sakartos. Cila molodinebi albat zan rtuli sagitkhia, tuntsa tkvat ro chven qelas imedi gvaqs, ro molodinebis mihma ro es protsesi pozitivat tsarimarteba da am dokumentshi svashveri saubaria imazes ro im faktorzets ro ყველა კარგად ხვდებით, რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა კანდიდატ სტატუსზე გულისხმობს, ეს არ არის მხოლოდ რაღაცა გადაწყვეტილება, რომელსაც მერე მუშაობა ჭირდება. გააცნობიერებული და გააზრებული გვაქვს, რომ ეს იქნება ძალიან მძიმე სამუშაო მომავალში, მომავალი რამოდენიმე წელი, შეიძლება 10-15 წელი, იმისათვის, რომ ჩვენი სტანდარტები, რაც ევროკავშირის წევრ ქვეყანა ჭირდება, დავამკვიდროთ, მათ შორის ბიზნესის კუთხით, მათ შორის სამართლებრივი საკითხების კუთხით. ანუ პასუხისგებლობაზე საუბრობთ, ხო, რომელიც შეიძლება კონდეს ბიზნესთან თავდაპირველად. კი, იმიტომ რომ თავად ეს პროცესი, რომელიც ჩვენ DCFTA-სთან დაკავშირებით გავიარეთ, ამ პროცესმა აჩვენა, რომ ეს არის გარკვეულწილად რთული გზა, რომელიც მარტივი კომპანიებისთვის, ბიზნესისთვის არ არის, იმიტომ რომ ეს არის ახალი სტანდარტები, ამ სტანდარტების ჭირდება დამატებითი კაპიტალური, ასე ვთქვათ, და დანახარჯები, ამ სტანდარტებს ჭირდება მეტი კვალიფიკაცია, მეტი ცოდნა და ყველას კარგად გვესმის, რომ ის 40 დირექტივა, რომელიც ჩვენ ნელა გადმოვიტანეთ ჩვენს კანონმდებლობაში, არის მხოლოდ მცირე ნაწილი ის, რაც კანდიდატ ქვეყანას შესაძლებელია. ასე რომ პროცესი წინ არის და იმედი გვაქვს, რომ გადაწყვეტილი პოზიტიური გადაწყვეტილების შემთხვევაში ჩვენ ამ სამუშაოში ძალიან აქტიურად ჩავერთვებით. Მადლობა, ლევან ვეფხვაძე იყო ჩვენი სტუმარი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. მშვიდობებით მას განაგზობთ ეთერ. შესყიდების სააგენტომ, ეკონომიკის სამინისტროს კომპანიამ TIS ტრასების სააგენტოს უფლება მისცა ბაკურიანის გათოლიანების სისტემა 100 მილიონ ლარად კომპანია ტექნო ალპინისგან შეისყიდოს. კონტრაქტი გამარტივებული წესით გააფორმდა. მნიშვნელოვანია გარემოება, რომ შესყიდვაში მონაწილე მეორე კომპანია იტალიური დემალკო მიუთითებს, რომ ტენდერი გაუმჭირვალე წარიმართა და ის სავარაუდოდ თავიდან ტექნო ალპინზე იყო მორგებული. Დღეს თურქეთ-საქართველოს ბიზნეს ფორუმის სახელწოდებით ჩვენებურები გაიმართა, რომლის ფარგლებშიც საქართველოში 100-ზე მეტი თურქი მეწარმე და პოტენციური ინვესტორი ჩამოვიდა თურქეთის სხვადასხვა რეგიონიდან. რა პერსპექტივა აქვს თურქეთ-საქართველოს შორის ალ პარტნიორულ ურთიერთობებს და რომელი სექტორები მოექცა მეზობელი ქვეყნის წამყვანი კომპანიების ინტერესის სფეროში? ელენე გოგბერაშვილი გვერდება თემის დეტალებით. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბქ-ის ფორუმი საკმაოდ წარმომადგენლობითი იყო, თუმცა მედიას თურქული კომპანიების უმრავლესობასთან პირდაპირი კომუნიკაცია საშუალება არ მქონდა და სამწუხაროდ არც შეხვედრაში მონაწილე მინისტრებმა ისურვეს დღეს მედიასთან გამოჩენა და იმის თქმა, თუ რა წინადადებებით დახვდნენ პოტენციურ ინვესტორებს. თურქეთის ბიზნეს დელეგაციას ვიცე-პრემიერმა და ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მიმართა და ისაუბრა იმ ხარდამჭერ მექანიზმებზე, რასაც საქართველოს მთავრობა ინვესტორებს თავაზობს. ეს არის როგორც სესხის თანადაფინანსების და თანაუზრუნველყოფის, ისე საგრანტო პროგრამები და საგადასახადო შეღავათები. დავითაშვილმა ბევრი ისაუბრა საქართველო-თურქეთ შორის სავაჭრო ურთიერთობებზე და თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების დოკუმენტში ცვლილებებზეც, რამაც კიდევ უფრო ხელი უნდა შეუწყოს ორ ქვეყანას შორის პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავებას. ორ ქვეყანას შორის არსებული ეკონომიკური ურთიერთობებზე ძალიან დადებით გავლენას ახდენს თურქეთის რესპუბლიკასა და საქართველოს შორის გაფორმებული 2007 წლის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, რომელმაც ქვეყნებს შორის სავაჭრო საინვესტიციო ურთიერთობები კიდევ უფრო მიმზიდველი გახადა და აიყვანა ურთიერთობები თანამშრომლობის ახალ საფეხურზე. ხაზგასასმელია, რომ ტარიფების შემდგომი ლიბერალიზაციის და შეთანხმებაში მომსახურებით ვაჭრობის დამატების მიზნით თურქულ მხარესთან მოლაპარაკებები კარგად მიმდინარეობს, დასრულების ეტაპზეა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მიმდინარე წელს უკვე მნიშვნელოვანი თვისობრივი ხარისხობრივი განახლება გვექნება ამ კომპლექსური თანამშრომლობის ხელშეკრულების. ფორუმში მონაწილეთა დიდი ნაწილი ხეტყის სფეროთი დაინტერესებულ კომპანიებს წარმოადგენდა, თუმცა ჩვენ ჩავწერეთ ასევე თურქეთის ერთ-ერთი მსხვილი საინვესტიციო ჰოლდინგი. ეს არის სანკო ჰოლდინგი 10 მილიარდიანი ბრუნვით, რომელიც 11 სხვადასხვა სექტორის მიმართულებით მუშაობს. ეს ჰოლდინგი საქართველოში ენერგეტიკის სექტორში ინვესტირებით არის დაინტერესებული.
ყველა სექტორის წარმომადგენელია წარმოდგენილი დღეს ამ ფორუმზე, მაგრამ ვინაიდან ჩვენებურების ბიზნეს ფორუმია, ბურსა დომინირებს, ბურსა არის ხეთქვის გადამუშავების და ავეჯის და სოფლის მეურნეობის რეგიონი, შესაბამისად ძალიან ბევრი ხალხია წარმოდგენილი იქიდან. Მათ შორის არიან არაერთი კომპანია, უძლიერესი ენერგეტიკის კომპანიები, შესაბამისად ეს თემები ყველაფერი დეტალურად განიხილება. საქართველოში ძალიან ბევრი სექტორია, სადაც შეიძლება ინვესტიციები განხორციელდეს, არის სექტორები, სადაც აქამდე ინვესტიციები საერთოდ არ განხორციელებულა. Ამ სექტორებს ჩვენ კარგად მოვიკვლევთ, თუმცა სანკო ჰოლდინგისთვის ერთ-ერთი დიდი საინვესტიციო მიმართულება ენერგეტიკა, განახლებადი ენერგიები. ჩვენს ჰოლდინგს 1000 მეგავატამდე სიმძლავრის ენერგორესურსების წარმოება შეუძლია, რასაც ვაკეთებთ კიდეც. ვიცით და გვაქვს შესაბამისი ინფორმაცია, რომ საქართველოს ენერგორესურსების წარმოება სჭირდება. შესაბამისად ამ კუთხით ვფიქრობთ საქართველოში ინვესტიციები განახორციელდეს. Am ფორუმს ესწრებიან სამინისტროების წარმომადგენლები, შესაბამისად ფიქრობთ, ახლაც შესაძლებელია დაიწყოთ მოლაპარაკებები და სამომავლო გეგმები დავსახოთ. Am ფორუმის შემდეგ სანკო ჰოლდინგის მართველები საქართველოს პრემიერ-მინისტრსაც შეხვდნენ, ნახოთ რა მსვლელობა მიეცემა ამ ჰოლდინგის ინტერეს საქართველოს მიმართ. Მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი. Საქმის კურსი ამი დასრულებულია, მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, ნახვამდის.